Dangreuli sanapiro zoli da charetskhili plazhi. Bolo tslebis ganmalobashi qoveli tsqaldidobisas Aqaris sanapiro zolshi mskavsi situatsia. Ekspertis ganmartebit globaluri datpobis shemdeg zghvis donem aitsia da Aqaris sanapiro zolshi titkmis 100 hektari mitsa zghva miitatsa. Chichiko Janelidze mdgomareobis gauaresebas khelovnur charevasats ukavshirebs. Ambobs rom adamiani sheiqira talghebis maksimaluri mokmedebis arealshi, sadats ar sheidzleboda infrastrukturuli ghonisdziebebis ganxortsieleba. Misi mtkitsebit problemis მოგვარებისთვის მთავარია რომ ეგრეთ წოდებულ პირველ ზოლში შენობა ნაგებობები აღარ დაიდგას. ადამიანმა აითვისა ის ზონა, რომელიც მაქსიმალური სიძლიერის ტალღების მოქმედების არეალს წარმოადგენს. დღევანდელი ზღვის ნაპირი რვაბალიანი, შვიდბალიანი შტორმის დროს განიცდის გავლენას ღელვებისას და ეს ზოლია ათვისებული, აი კლასიკური მაგალითია ფიჭვნარი ქობულეთის 11 კილომეტრის სიგრძეზე, კლასიკური მაგალითია მახინჯაური და ბათუმის, ესე იგი ცენტრალური ნაწილი. ადამიანი შეიჭრა ტალღების მაქსიმალური მოქმედების არეალში და გლობალური დათბობის შედეგად, ესე იგი ზღვის დონე მაღლა ეწევს, რაც ორმაგას ზრდის ნაპირის წარეცხვის ინტენსივობას. ნუ გავაშენებთ ტალღების მაქსიმალური სიძლიერის მოქმედების არეალში მაღალი კატეგორიის შენობებს. ზღვის სანაპირო ზონასთან დაკავშირებული პრობლემებისა და მათი გადაჭრის გზებზე დღეს ბათუმში კლიმატის ცვლილებების კონფერენციაზე იმსჯელეს. კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელმა შეხვედრის მონაწილეებისთვის კლიმატის დათბობის და ზღვის დონის აწევის პირობებში აჭარის სანაპირო ზონის რეკრეაციული რესურსების მდგრადობის შეფასების შესახებ პრეზენტაციები მოაწყო. ეს კონფერენცია ეწყობა ჩვენი ორგანიზაციის სენის მიერ, მაგრამ ამას ვაწყობთ სახელმწიფო ორგანიზაციებთან პარტნიორობაში. ეს არის გარემოს და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტრო და რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო, ასევე აჭარის მთავრობა და პარლამენტი. ძალიან გვიხარია, რომ სახელმწიფო უწყებები დღეს ჩვენთან დადარია, იმიტომ რომ თემა არის გარშემო შევიკრება და არის ძალიან მნიშვნელოვანი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ კლიმატის ცვლილებებთან დაკავშირებით და თუ რა გამოწვევებს და პრობლემებს შეიძლება ამან შეუქმნას აჭარის სანაპირო ზონის ზონას. დღევანდელ შეხვედრაზე დელეგატებმა გლობალური დათბობის ფონზე აჭარის სანაპირო ზოლში განლაგებული სხვადასხვა დანიშნულების შენობა ნაგებობებისა და ინფრასტრუქტურული ობიექტების მოწყლადობაზეც იმსჯელეს. როგორც მოგესალმებით, თითქმის მთელი სანაპირო ზოლის ზოლში ხდება მეტნაკლები ინტენსივობით ნაპირების რეცხვა ზღვის წყლის მიმართ, ასევე გახშირებულია წყალმოვარდნები, შტორმები და ასე შემდეგ, ყველა ის მოვლენა, რაც განპირობებულია სწორედ კლიმატის ცვლილების შედეგით და მისი უარყოფითი გავლენით გარემოზე. რომელსაც ამ შედეგებს, ამ გავლენას უარყოფითი შედეგები აქვს არა მარტო კონკრეტული რეგიონისათვის, არამედ მთელი ქვეყნისათვის. კონფერენცია სენისა და გარემოს დაცვის სამინისტროს ორგანიზებით გაიმართა.